პატიმართა წამების შემზარავ კადრებს ასევე ეხმაურება ვაკეში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატიც გიორგი კარბელაშვილმა განცხადება Facebook-ზე საკუთარ გვერდზე გაავრცელა. ჩემთვის როგორც მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატისთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩემმა ამორჩევლებმა და იმ ადამიანებმა, რომელთა ახლობლებიც ციხეში დაზარალდნენ, სრული მხარდაჭერა მიიღოთ. მიუმართავ არასამთავრობო ორგანიზაციებს დასახმარებლად. მზად ვარ ის პერიოდი, სანამ საქმის საბოლოო გამოძიება არ დასრულდება, ციხეში პატიმრებთან ერთად გავატარო. ხვალინდელი დღიდან ჩემ საარჩევნო უბნებში ამოქმედება სატელეფონო ცხელი ხაზი. კვალიფიციური იურისტები მოქალაქეების საჩივრებს მიიღებენ, რათა ციხეში ძალადობისა და პატიმრების უფლებების დარღვევასთან დაკავშირებით დროული რეაგირება მოვახდინოთ. ნათქვამია გიორგი კარბელაშვილის მიერ გავრცელებულ განცხადებაში.